როგორც თქვენ აღნიშნეთ, 16 და 17 ოქტომბერს თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტი პოლონეთის გროტოვსკის ინსტიტუტთან თანამშრომლობით წარმოგიდგენთ ძალიან საინტერესო და ძალიან დატვირთულ ორდღიან პროგრამას, რომელიც ეძღვნება სრულიად ლეგენდარული პოლონელი რეჟისორის ეჟი გროტოვსკის გარდაცვალებიდან 25 წლის თავს. და აქვე გეტყვით, რომ ეს განსაკუთრებული თარიღი გროტოვსკის ინსტიტუტმა გადაწყვიტა, რომ სულ 3 ქვეყანაში აღენიშნა. ეს არის დიდი ბრიტანეთი, იტალია და შორის საქართველო, და ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ მათ ერთ-ერთ თანაპარტნიორ ქვეყნად აგვირჩიეს ჩვენ, და ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი არამხოლოდ ჩვენი უნივერსიტეტისთვის, არამხოლოდ ქართული თეატრისთვის, არამედ ჩვენი ქვეყნისთვისაც. რაც შეეხება პროგრამას, მიუხედავად იმისა, რომ სულ ორდღიანი პროგრამა გვაქვს, ძალიან დატვირთული იქნება სხვადასხვა ღონისძიებით და ჩვენ სულ ჯამში გვაქვს 8 ღონისძიება. ეს ღონისძიებები რა თქმა უნდა მიეძღვნება ეჟი გროტოვსკის და ეჟი გროტოვსკის სრულიად უნიკალურ თეატრალურ მემკვიდრეობას. და ჩვენ გვექნება ლექციები, ჩვენ გვექნება პრეზენტაცია გროტოვსკის ინსტიტუტის მუშაობის შესახებ, ჩვენ ასევე გვექნება დოკუმენტური ფილმები გროტოვსკიზე, და ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ღონისძიებები ეს გახლავთ, ჩვენ ვაჩვენებთ ჩანაწერებს გროტოვსკის ორი ლეგენდარული დადგმის, ეს არის აკროპოლისი და უდრეკი პრინცი, და ეს დადგმები ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ არის გროტოვსკის ღარიბი თეატრის ერთგვარი მანიფესტაცია, მისი იდეების ერთგვარი ხორცშესხმა, და ასევე ეს დადგმები ითვლება მე-20 საუკუნის ერთ-ერთ კანონიკურ შედევრებად უკვე, და მე ძალიან მიხარია, რომ ჩვენ გროტოვსკის ინსტიტუტმა მოგცა საშუალება, რომ ეს უნიკალური ჩანაწერები ვაჩვენოთ თბილისში დაინტერესებულ აუდიტორიას. ვიდრე მონიკასთან გადავიდე, კითხავთ, ეს საქართველოში ერთ-ერთი ერთ-ერთ ქვეყნადო, აი როგორ მოხდა ეს ამბავი, რატომ ეს? ამასაც გეტყვით, ჩვენ თანამშრომლობა მონიკასთან და ასევე გროტოვსკის ინსტიტუტთან დაიწყო 2022 წელს, როდესაც ჩვენ გადავწყვიტეთ გამოგვეცა ქართულ ენაზე გვეთარგმნა და გამოგვეცა ეჟი გროტოვსკის წიგნი ღარიბი თეატრისკენ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თეორიული ნაშრომი თეატრის მიმართულებით, და ეს წიგნი გამოსცა თეატრის და კინოს გამომცემლობამ კენტავრმა. ეს წიგნი გამოიცა 1968 წელს, და აი იმ დროიდან მოყოლებული ფაქტობრივად ითვლება თეატრის შესახებ დაწერილ ერთ-ერთ კლასიკურ ნაშრომად, და ჩვენ გადავწყვიტეთ ამ წიგნის გამოცემა და თარგმნა, და სწორედ აქედან დაიწყო ჩვენი პირველი შეხება გროტოვსკის ინსტიტუტთან, და შემდგომში მათ გამოთქვეს სურვილი, რომ გაეგრძელებინათ ეს ურთიერთობა. დიდი მადლობა, დაგიბრუნდებით. Next question for you, Monica. First of all, პირველ რიგში მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. რამდენად ხშირად იმართება მსგავსი ღონისძიება სხვადასხვა ქვეყანაში და რამდენად იჩენენ გროტოვსკის იდეებისადმი ინტერეს ახალგაზრდები? მადლობა მოწვევისთვის. ეს ღონისძიება უნიკალურია, რადგან იგი გროტოვსკის გარდაცვალებიდან 25 წლის გასვლას ეძღვნება. მას მხარს უჭერს კულტურისა და ეროვნული მემკვიდრეობის სამინისტრო. როდესაც პროგრამას ვადგენდით, უკვე ვიცოდით, რომ იტალიაში გავემგზავრებოდით. გამოვეცით წიგნი სახელწოდებით ეჟი გროტოვსკის უცნობი თეატრი, 13 რიგის წარმოდგენები ოპოლეში. ამიტომ ცალსახა იყო, რომ იტალიაში წავიდოდით. გროტოვსკი ხომ იტალიაში მრავალი წლის განმავლობაში ცხოვრობდა. იგი პონტ-დერაში გარდაიცვალა, მუშაობდა თომას რიჩარდსთან ერთად ეჟი გროტოვსკის და თომას რიჩარდსის ერთობლივ ცენტრში. თუმცა მე სხვა ქვეყანაზეც ვფიქრობდი, ქვეყანაზე, რომლისთვისაც გროტოვსკი ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ საზოგადოება სათანადოდ მაინც არ იცნობს მას. მანამდე დაიბადა იდეა, რომ გამოგვეცა გროტოვსკის წიგნი სახელწოდებით ღარიბი თეატრისკენ ქართულ ენაზე. პრინციპში ეს წიგნი უნივერსიტეტმა გამოსცა, თუმცა ჩვენც ვითანამშრომლეთ მათთან, რადგან ამ ნაშრომის, თეატრის, ამ ბიბლიის ავტორო უფლებები გროტოვსკის ინსტიტუტს ეკუთვნის. ამიტომაც გამიჩნდა იდეა, ჩამოვსულიყავით აქ და გვეჩვენებინა გროტოვსკის განსხვავებული სახე. იგი ყველგან ძირითადად ცნობილია წარმოდგენებით უდრეკი პრინცი და აპოკალიფსი ფიგურებით, მაგრამ ძალიან გვინდოდა გვეჩვენებინა ამ ყველაფრის წყარო, გროტოვსკის შემოქმედების საწყისები. ასევე ახალგაზრდებთან დაკავშირებით მკითხეთ და ვფიქრობ, მათი დაინტერესება გამოწვევაა. რთული ახალგაზრდებს გააცნო გროტოვსკი, მაგრამ მან მუშაობა 1959 წელს დაიწყო, ანუ 60 წელზე მეტია გასული. ძალიან მნიშვნელოვანია დავანახოთ ახალგაზრდებს გროტოვსკის მნიშვნელობა და ვაჩვენოთ, რომ იგი მათთვის შესაძლოა შთაგონების წყაროდ იქცეს. არა მარტო მათთვის, მსახიობებისთვის და მკვლევრებისთვისაც.
გროტოვსკის კვლევა მრავალი სხვადასხვა მიმართულებით არის შესაძლებელი. თუნდაც გენდერის კვლევების კუთხით, რაც პოლონეთში ამჟამად ძალიან პოპულარულია. გროტოვსკის ნამუშევრებში ყველაფრის პოვნა შეიძლება. Როგორც ვიცი, თქვენი ლექციები გროტოვსკის ადრეულ პიესებს შეეხება. 13 რიგის თეატრის წარმოდგენებს. Უამბეთ მათ შესახებ ჩვენს მაყურებელსაც. Could you tell us more about this theater of 13 rows? Yes, it was fantastic moment. მე გადავწყვიტე ადრეულ პერიოდზე გამემახვილებინა ყურადღება, რადგან ვფიქრობ, ყველაფერი აქედან დაიწყო. ყოველთვის კარგია საწყისების გახსენება. როდესაც გროტოვსკის შემოქმედებას ვუყურებ, მე მას აღვიქვამ როგორც პროცესი. ლუდვიგ ფლაშენი, მისი უახლოესი კოლაბორატორი და თეატრის თანადამფუძნებელი წერდა, რომ ეს თეატრალური დნმ-ი თავდაპირველად უპოლეში ჩამოყალიბდა. სწორედ იქ დაიწყეს მსახიობების ოსტატობაზე მუშაობა. ასევე თანამშრომლობა ფანტასტიკურ არქიტექტორთან ეჟი გურავსკისთან. თითეული წარმოდგენისთვის სხვადასხვა სცენა იდგმებოდა. ეს იყო ყოვლის მომცველი სამუშაო. ოპოლეში დაიდგა უდრეკი პრინცი. ეს წარმოდგენა და ასევე აპოკალიფსი ფიგურებით ხშირად იდგმებოდა საზღვარგარეთ. ამიტომაა ეს ორი წარმოდგენა ასეთი პოპულარული. ჩვენ ვაჩვენებთ ამ ჩანაწერებს, მაგრამ თითქმის არავინ იცნობს ადრეულ ნაშრომებს. არქივში გვაქვს რამდენიმე ფოტო და რამდენიმე მიმოხილვა მათ შესახებ. თუმცა აუცილებელია მეტი ითქვას ამ პერიოდის თაობაზე. To say more about this period. Thank you very much. შემდეგი კითხვა თქვენთვის არის, ანა, ძალიან მნიშვნელოვანია ის სხვადასხვა პერიოდები მის შემოქმედებაში. პარათეატრიც იყო ერთ-ერთი მის შემოქმედებებიდან და ძალიან საინტერესოა ეს პერიოდები და როგორც ვიცი, არა მხოლოდ მონიკა არის მომხსენებელი ამ ფონისების ფარგლებში, კიდევ ვინ არიან მოგვიყევით მათ შესახებ, რას მოუყვებიან ისინი დაინტერესებულს. ბატონო, ასევე მონიკაზეც მინდა გითხრათ ორი სიტყვა. მონიკა თავის პროფესიით არის ასევე თეატრის მკვლევარი, თეატროლოგი. მონიკა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში მუშაობდა და ახლაც მუშაობს გროტოვსკის ინსტიტუტში, თავდაპირველად ის მუშაობდა პროგრამირების მიმართულებით, ხოლო ახლა უძღვება საგამომცემლო საქმიანობას. ხოლო მონიკას გარდა ჩვენთან არიან სტუმრად კრაკოვის იაგელონის უნივერსიტეტის პროფესორები, ერთი გახლავთ ვანდა შვინტკოვსკა, ხოლო მეორე გახლავთ პროფესორი ტადეუშ კორონაში და ისინი ჩვენ წაგვიკითხავენ ლექციას გროტოვსკის ორი განსხვავებული პერიოდის შესახებ და გროტოვსკის შემოქმედებაში დაახლოებით სამ ფაზად შეგვიძლია დავყოთ მისი შემოქმედება. პირველი ეს არის ღარიბი თეატრის კონცეფცია, სადაც ჩამოყალიბდა და ამ პერიოდში გროტოვსკი იკვლევდა მსახიობის მეთოდოლოგიას, შეიმუშავა მსახიობთან მუშაობის მეთოდოლოგია, რომელსაც დღეს ვეძახით გროტოვსკის მეთოდს და ამ პერიოდში მას აინტერესებდა მსახიობსა და აუდიტორიას შორის უშუალო და ცოცხალი კავშირის კვლევა. თუმცა აი 70-იანი წლებიდან მოყოლებული უკვე გროტოვსკი ფაქტობრივად ჩამოშორდება, ასე ვთქვათ, თეატრალურ დადგმებს ის აღარ დგამს თავის თეატრ ლაბორატორიაში და თავიდან ბოლომდე გადადის ვორკშოპებზე, სწავლებაზე, მასტერკლასებზე და უამრავი ადამიანი საერთაშორისო მასშტაბით ჩადიოდა მასთან ბროცლავში ამ ლაბორატორიაში და ისინი ძალიან საინტერესო ექსპერიმენტებს ატარებდნენ და აი სწორედ პარათეატრალური ფაზა ახსენეთ და სწორედ ეს არის პარათეატრალური ფაზის ფარგლებში გროტოვსკი ცდილობდა, რომ საბოლოოდ ჩამოეშალა ყველა ბარიერი, რაც კი მსახიობსა და აუდიტორიას შორის არსებობდა და ის ამბობდა, რომ აუცილებელი არის, რომ აუდიტორიაც იყოს შემქმნელი, პროცესის მონაწილე და არ იყოს პასიური ამ პროცესში. და აი სწორედ ამაზე ისაუბრებენ. ვანდა მაგალითად ისაუბრებს ჰამლეტის შესწავლაზე, ესეთი დადგმა აქვს ეჟი გროტოვსკის, რომელიც ეფუძნება შექსპირის და ვისპიანსკის ტექსტებს და სწორედ მასზე ექნება მოხსენება. როგორც ვიცი, აღარ იდგმებოდა შემდეგ რაღაც პერიოდის შემდეგ. კი ბატონო, რაღაც პერიოდის შემდეგ აღარ იდგმებოდა და ესეც გროტოვსკის გადაწყვეტილება იყო გარკვეული მიზეზებიდან გამომდინარე და აი პროფესორი კოშინსკი ისაუბრებს ხელოვნებაზე როგორც გამტარზე, ესეც არის ტერმინი, რომელიც ეკუთვნის გროტოვსკის და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იქნება ეს ლექცია ყველა ადამიანისთვის, ვინც არის თეატრალური ხელოვნებით და არა მხოლოდ თეატრალური ხელოვნებით დაინტერესებული. დიდი მადლობა. Next question for you, Monica. როგორ ფიქრობთ, რა გავლენა აქვს გროტოვსკის მეთოდოლოგიას თანამედროვე თეატრებზე მსოფლიოს გარშემო? ფიქრობ, მისი გავლენა უზარმაზარია. თუ საუბრობთ გროტოვსკის თეატრალურ ეპოქაზე, გვახსენდება პარათეატრი, ობიექტური დრამა და მისი შემოქმედების გვიანი ფაზა, ხელოვნება როგორც მამოძრავებელი ძალა. ყველა ამ ფაზის შესახებ ლექციების ფარგლებში პროფესორი ტადეუშ კორნაში ისაუბრებს. თუ გავლენის ხაზს პირდაპირ გავყვებით, ამას ბუნებრივია მივყავართ მარიო ბიაჯინისთან, თომას რიჩარდსთან. წლების წინ მან სამუშაო ცენტრი დახურა, თუმცა კვლავ აქტიურია და ხშირად სტუმრობს ჩვენს ინსტიტუტს ვროცლავში.
ეს გავლენა უხილავია, ამიტომ რთული დაბეჯითებით თქვა, რომ აი აქ არის გროტოვსკის გავლენა. ფაქტი კი ისაა, რომ გროტოვსკის მემკვიდრეები არ ჰყავს, რადგან ეს შეუძლებელია. შეუძლებელია, რადგან გროტოვსკისთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა ჰქონდა კონკრეტულ დროს და ადამიანებს. თუ წაიკითხავთ მისი მეთოდოლოგიის შესახებ, ნახავთ, რომ მეთოდოლოგია არ არსებობს, რადგან ყველაფერი კონკრეტულ დროს ადამიანებს, მათ სხეულებს და საჭიროებებს ერგებოდა. ამიტომაა მისი შემოქმედება ასეთი მიმზიდველი და ასეთი ჩახლართული. Thank you very much. Და ბოლოს კითხავთ, ვის შეუძლია დასწრება, ვისაც აქვს სურვილი ამ ლექციებზე დასწრების და როგორ არის ეს კონსეცტა? დასწრება არის თავისუფალი, მე ვურჩევ აუცილებლად განსაკუთრებით ახალგაზრდებს, ვინც არის დაინტერესებული თეატრალური ხელოვნებით, საშემსრულებლო ხელოვნებით და ზოგადად კულტურით. აუცილებლად მოვიდნენ და დაესწრონ ამ ორი დღის მანძილზე ამ არეჩვეულებრივ ღონისძიებებს და ვფიქრობ, რომ გროტოვსკის შემოქმედებას აქვს ძალიან დიდი უნარი იმისი, რომ გავლენა კარგი გაგებით მოახდინოს ადამიანებსა და მე ვფიქრობ, რომ გროტოვსკის შემოქმედება ამხრივ უნიკალურია და პიტერ ბრუკს აქვს ესეთი ნათქვამი, სწორედ ამ წიგნის შესავალში ღარიბი თეატრისკენ, ის ამბობს ძალიან ცნობილ სიტყვებს, რომ გროტოვსკი არის უნიკალური და ეს მართლაც ესეა, გროტოვსკის მემკვიდრეობა არის ნამდვილად უნიკალური და მონიკამ ძალიან სწორად აღნიშნა, რომ ჩვენ საქართველოში ჯერ კიდევ კარგად არ ვიცნობთ მის ამ შემოქმედებას და ეს ორი დღე იქნება განსაკუთრებული, რომლის დროსაც ჩვენ შეგვეძლება უფრო სიღრმეებში შევიდეთ გროტოვსკის თეატრალურ სამყაროსთან.